ხო კარგი გოგოებია. აი გული მიჩერდება. გიждები რა. რა არის ეს? ჯერ მარტო იმიტომ არის ეს ფილმი საინტერესო ორი დიდი მხატვრის მუშაობის პროცესია გადაღებული. ჯერ მარტო ეს არის საინტერესო. და ახლა როგორ არის გადაღებული? მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესოდაა გადაღებული. ჯერ მარტო ედმუნდის ისა რა ქვია, ის ფაქტიც, რომ რაღაც ესე ის გოგოს რომელსაც ხატავს, ხო? რაღაც ეს რომ წამოარტყავს. ესეც ყველაფერი საინტერესოა. საინტერესოა. და მერე ამას დაყვება ემოციონალური რაღაც ის რა რაღაც მუსიკა. ემოციონალური შრე თუ შეიძლება დავთქვა და რომელიც აუცილებელია კი არა, თურმე აუცილებელი ყოფილა, როდესაც ამას და რატო გონიათ, აი ახალ საზოგადოება სამწუხაროდ აი ძნელად იღებს. აი იგივე ვთქვათ, მე სულ მაკრიტიკებენ, რომ რატო იღებ? რატო რა, რაც ახალს ყოველთვის ძნელად იღებს საზოგადოება თავიდან. ვერ გავიგე ხმა. ახალს ხო, ახალს, ხო. საზოგადოება ძნელად იღებს თავიდან. რატო ხდება ეს? აი იგივე მე მაკრიტიკ საზოგადოება თუ ახალს მიიღებს როგორც ჩვეულებრივს, ის ახალი აღარ არის მაშინ ეს ადამიანი. ხო და აი მე ძალიან იმიტომ იღებს ახალს, ვერ იღებს უცბად, რომ ის ახალია კაცო. ბუნებრივია ეს არის. და ამას გეუბნებით, ახალ თუ მიიღებს ის როგორც ჩვეულებრივს, მაშინ ეს იგი ახალი არ ყოფილა. Тебе будет очень трудно. შენ ადვილად ვერ იქნები, შენ რაღაც ახალს ეძებ, რომელსაც დაარქვი კინო ლექსიკ რაღაცა. ეს ადვილი არ არის და ძალიან რთული და ძნელია. შენ ძნელი გზა აირჩიე და შენ კიდე ძნელი გზა ავირჩიე მე და მე ადვილად გამომივიდა. მე ვინა ვარ ედმუნდ კალანდაძე გენიოსი მხატვარი 60 წელი დაჭირდა რომ აღიარება მოეპოვებია, 8 ჯერ აკადემიაში ჩატოვეს და ასე შემდეგ. მე თვითონ მე უბრალოდ რატო ხდება მაგ? ახლა რატო ხდება ეს ბუნებრივია რა. რატო ხდება რომ იბადება კაცი, მერე იზრდება ახლა რო თქვა რომ არ ჯობია პირდაპირ გაზრდილი დაიბადოს ხო? რა რა დაიბადოს, ვერ გამოეტევა კაცო იქიდან კაცო. ეს ბუნებრივი პროცესია. ამ სამყაროში ბუნებრივია და ახლა როდესაც გადავალთ მერე იმ გალაქტიკაში, იმ განზომილებაში შეიძლება იქ პირიქით ახალი იყოს უფრო ძნელად მისაღები. ადრე ვიდრე ძველს უფრო ვერ მიიღებ. ანუ მეც უნდა გავუძლო. მე არ ვიცი, აბა შენ კიდევ არ გავუძლო. ეგრე სადაა? ჩემი შენ გონია რომ აი აქამდე მოვედი ესე? რას ამბობ კაცო? მე გულის ტკივილი მქონია, აი გამიჩერდება გული. კახი. მე ჩემი მონოლოგები მაქვს კაცო, რას ლაპარაკობ გადატანილი. ყველას გონია, ლა ლი ლა ლი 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 ლა არა, ეგრე არ არის. სულ რას ამბობ? თქვენ ერთხელ ედმუნდ კალანდაძესთან თქვით, რომ ცოტა თუმანიშვილი არ იყო თქვენს მიმართ ძალიან. თუმანიშვილი არ უყვარს ედმუნდს? არა, თუმანიშვილი რაღაც თავი. ხო, თუმანიშვილი ნო ახლა იყო რა, ვერ ხედავ ვინ არის ეს კაცი, პირში მითხრა მე. და ხალხს ლაპარაკობ და არ მესმისო კავსაძე საერთოდ რატოა თეატრშია და მერე გავიდა დრო და მერე მერე ალბათ ინანა. მერე ხო, ალბათ.